ისიდან გავდივარ, რასა მე პარტიის არც თანამდებობის პირი ყოფილვარ, არც ოფიციალური წევრი ყოფილვარ, 2021 წლის გაზაფხულზე შეუერთდი მიწასთან გასწორებულ პარტიას, ჩემთვის ეს საინტერესო გამოწვევა იყო, სწორედ იმიტომ რომ მიწასთან იყო პარტია გასწორებული და მეგონა რომ ძველ მანკიერ ტრადიციებთან ნაკლები ბრძოლა მომიწევდა და პირდაპირ შევძლებდი ახალი წესების დანერგვას, თუმცა ხედავდი რა იგი წერეთელს და კაკო ბობოხიძეს, ბუნებრივია ეჭვი მეპარებოდა ჩემი განზრახვების შესრულების შესაძლებლობაში და ამიტომ ორ წელიწად ნახევარი სრულიად გარედან ყოველგვარი პასუხისგებლობის გარეშე ვიმუშავე, რაც ამ ხნის პერიოდში გაკეთდა პარტიაში, ყველაფრის იდეა, ყველაფრის განხორციელება, ყველაფრის დაფინანსება იყო იმ გუნდის, რომელსაც მე წარმოვადგენ. თბილისში პარტიის რეიტინგი გაზარდა 5.4%-ამდე იმ გუნდმა, რომელსაც მე წარმოვადგენ. ის რომ ეს ამ გუნდის დამსახურებაა გამოჩნდა პრაიმერიშიც, იმიტომ რომ თბილისი პირწმინდად მოვიგეთ მეორე გუნდმა თან თვითდინებით მოსული ხალხის. როდესაც პარტიასთან შეერთება გადავწყვიტე, დავწერე პროექტი პარტიის ხედვის, ჩემი ხედვა, შევათანხმე პარტიის ყველა ლიდერთან, გაუგზავნე საერთაშორისო ყველა პარტნიორს, ანუ ვისაც ჩვენ პარტიასთან რაიმე კომუნიკაცია ქონია, ყველა მიცოდა როგორი წესებით ტარდება პრაიმერიზი და რას ვაკეთებთ. ყველანაირი შეთანხმება არსებობდა, რომ მხოლოდ მხარდამჭერებს ეფუძნებოდა და შუა პროცესში აღმოვაჩინეთ, რომ 900 დელეგატი რომ გადავუმოწმეთ, იქიდან 56 იყო მხოლოდ ევროპული საქართველოს მხარდამჭერი, დანარჩენები იყვნენ ნაცები, ქოცები, ახლები და ასე შემდეგ. ანუ რეალურად ეს ორი ადამიანი ავალებდა ხალხს, რომ სხვა პარტიის წარმომადგენლებს აერჩიათ ჩვენი ლიდერშიპი. მიუხედავთ იმისა, რომ ამაში გამოვიჭირეთ, მიუხედავთ იმისა, რომ კიდევ ბევრი რამ მოხდა, რაც მათში უნდობლობას აღძრავდა, მაინც მივიღეთ ის შედეგები, რა შედეგებიც დადგა, მიუხედავთ იმისა, რომ მათ მეტი გადაუწყვეტელი დელეგატი ყავდათ, ვიდრე ჩამოყალიბებული, რომელიც ღიად იძახის რომ ევროპული საქართველოს და არ ვიცი რა ზიდეს ხალხი და საოცრებები აკეთ. მივიღეთ შედეგები, გაგვიხარდა, იმიტომ რომ მაინც ვერ მოგვიგეს ხო იმ ანგარიშით, რაც უნდოდათ, პოლიცაბჭოზე კონტროლის დაკარგვის გამო დაიწყეს პარტიის აყირავება და როგორც ჩანს მათი სურვილი იყო რომ ჩვენ გვემუშავა, პარტიის რეიტინგი გაგვეზარდა, მაგრამ როცა საქმე უკვე დამსახურებულ ძალაუფლების გაყოფაზე მიდგა, დადგნენ და მაგი დააყირავეს და სამთვეში ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი ბრძოლა მოსაგები. ჩვენ ახლა ერთმანეთს კი არ უნდა უპირისპირდებოდეთ, როცა პრაიმერიზი მორჩა და რაღაცა შიდა ბრძოლებს კი არ უნდა ვიწყებდეთ, უნდა გადავდიოდეთ ნაციონალურ კამპანიაზე. რომც მოვიგოთ ეს შიდა ბრძოლა, პარტია იქნება ისეთი დასახიჩრებული, რომ ამ პარტიაზე პასუხისგებლობის აღება რომ 5%-ს გადალახავს და იმ ბრძოლაში შევა, უბრალოდ უსინდისობაა და ჩვენი ამორჩეულის მოტყუება. ოღონდ ჩვენი პარტია არის დიგიტალური რეალურად. არაფერი არ არის ის იქ რაც დარჩება, იმიტომ რომ ყველაფერი დევს ერთ ყუთში, ყველაფერი არის ციფრული, ამითია ის ლამაზი, ამიტომ იზრდებოდა და ასე შემდეგ. ანუ ის ყუთი არსად არ მიდის, ის ყუთი ჩვენ რაც გვაქვს თან დაგვაქვს, ასე რომ პოლიტიკურ მოვაწეობას რასაკვირველია ვაგრძელებთ ამ ბრძოლაში, იმიტომ არ შემოსულ ვარ ხო კაკო ბობოხიძემ და გიგი წერეთელმა ხელი შემიშალონ და გეგმების შესახებ გაგაგებინებთ აუცილებლად, დარწმუნებული ვარ რომ ყველაფერი უკეთესად იქნება ვიდრე დღეს არის. ანუ ახალი პარტიის ფორმატში გიხილავთ ასე განვიხილავთ. ვიმოქმედებთ ამორჩევლის ინტერესებიდან გამომდინარე. თუ ვნახავთ რომ დრო არ ყოფნის, შესაბამისად ვიმოქმედებთ. ჩვენ ყოველთვის მოქმედებთ პასუხისგებლობით. ეხლაც ეს გადაწყვეტილება არის გამოწვეული ჩვენი პასუხისგებლობით, ჩვენი ამორჩევლის წინაშე, თორე კი ბატონო დავეტაკებოდით გიგი წერეთელს და მოუგებდით კიდეც შეიძლება. რატო? დიდი რაოდენობა არის პარტიის, რომელიც ჩვენი თანამოაზრე. ყველა ვის სახელსაც რაიმე ახალი უკავშირდება ამ პარტიაში, ანუ ვინც კი უკავშირდება ამ პარტიის პროგრესს, იქ არავინ არჩება.